საჩხერის რაიონში სოციალურად მძიმე მდგომარეობაში მყოფ ოჯახებს სოციალური დახმარება უწყდებათ. Სოციალური არენტების მიერ შეფასების მაღალი ქულების დაფიქსირების გამო ზოგი მათგანი სოციალური დახმარების სახით ერთადერთ შემოსავალს ჭარბობს და უმძიმეს მდგომარეობაში ცხოვრობს. დახმარების გარეშე დარჩენილი ოჯახები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Социальную дахмаре без гараже эсо джахит старча. Сопел мохвашим цхвореб цуцкири дзебс дахмаре ба социальную агент измир магали куле без тапиксире бешем дэкше утгдат. Ар сар мушавап швило, эхла давинешне пенсия туара, чем зэгач урвебули мохваши арик варави. Социальную дахмаре ба срамдэни ме оджахи сопел корбо уши цвегари гэбс. Харай дзебма ормоста тоткмет лариани дахмаре ба начукари телевизорис гамо дакаргэс. Анана харай дзе онкологи ури авадм копия, цамлэпис гидваши мезоблэби ахмаре биян. Მეუღლე კი მასურის და ამის გამო მუშაობას ვერ ახერხებს. 70 ლარი მაგდა და პენსია და 70 ლარი საკაიფელი არ ჩერდა მის ჩურჩილსა. სოციალურ მაგიწეს ერთი ძრო ხაპა ამშვილო. კვირიდან კვირობამდე უნდა მოუწელო ის ხველი ვერ გავდე ხამდე და სახლში და ცუდად არ გამეგოშილო და უნდა გავყიდო ის რომ წამარი მეყედო. დახმარება მომლაძეებსაც შეუწყდათ. მათი ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარება იყო. 20 წელი რა ჩემი ქრის გვერდში ვარ და მუშაობარია 20 წელს განმავლობაში. Шулма да амтора школа хода, айго астата да им сашвеле бара макс ро цавиқоно садне да васцало. Социальные მომსახურების სააგენტოს რაიონული განყოფილების უფროსმა ნინო მაჭარაშვილმა მეცხრე არხის კითხვის მოსმენა მოუცლელობის მიზეზით არისურვა. არჩალია ხარბაცონო საღამოთი დამერები. მოსახლეობა კი ამბობს, რომ შეფასების მაღალი ქულების გამო სოციალური დახმარების გაუქმება რაიონში უკვე ტენდენციად იქცა.